როგორ მომენატრა ჩემი სახლი. მაგრამ სულ აქ არა ვარ, მეც ვლაპარაკობ რა. უფ, რა ვქნა ეხლა აბა? გავაღვიძო. მაგრამ რა ვიცი აბა რო გავაღვიძო, რა მინდა. მარო. მარო გოგო. უიმე, გაიღვიძე გოგო. გაიღვიძე მეთქი. უიმე. რა ძილქუშში აგივარ და გაიღვიძე მგონი ვიღაც არ იქითა. იმე, კარგი რა დედა. ძილით მომიყევი ეგ სიზმარი. რა სიზმარი გოგო? აგე ვიღაცა იქითა. გეჩვენება. რა მეჩვენება გოგო? აგე გაიგე ხმა? ჰა? უი. მართლა ხო? ჭურჭელი რო დავაბრახუნო. უფ, მერე მამაჩემს კატა უნდა ვეგონო და მაგინოს. დაიცა. შემთხვევით რო გავაღვიძო. პირდაპირ შევალ. აბა იქნება გამეორდეს. ნუ არ განმეორდეს და დავბრუნდეთ და დავიძინოთ, ა? თუ რას ამბობ ეხლა შენა? უიმე. მგონი ვიღაცაა მართლა გო. დაუპატიჟებელი სტუმარია ჩვენ სახლში. შენა ეხლა ფანჯრიდან გადახდი, მე კიდე გავალ და ტყვიას დავაჭედებ შიქ-შუფშია. დაიცა გო რა ტყვიას? იქნება კოლა არის და იპარავს რამეს და კოლას ხო არ ესვრი? რატო არ ვესვრი რა ვითომა? უიმე. არა, არა. უფ, რა ვიცი, კაცო, ახალგაზრდა წვილია და ეხლა ძამიკუან დაიკორო უნდოდეთ, მერე უფ, მერე ვლაპარაკობ. უფ, გეძინოთ და გეძინოთ აჰა. მეც მეძინება. აჰა. მშვენივრად ეგ. ტკბილი ძილი, აბა ორივეს. დედა, მაინც წვრილი საფანტი ჩადე თოფშიო. ცოდო არის ბიჭი. მაგრამ თუმცა რაში უნდა ჩაედო გო? მე ხომ წაიღო თოფი? მე მეხი კიდე ეცეს, აჰა. რათ უნდოდა თოფი თელავში? აი მე, განა თელავში წაიღო, თელავში ეხლა არის ბიძაშვილთან. დალიეს და იქ დარჩა. თოფი ადრე წაიღო, დეტყობა ვენახში დამალა, რა ვიცი მე. მაშინ მოვიდეს და დაგვიცვას, ჰა? მე მეხიდე ეყაროს მაგას, აჰა. დედა, გოგიტაი რო დაურეკო და იმან დაგვიცვა. უიმე, გოგიტე იქით დასაცავია, შვილო, რას დაგიცავს ეგა? არა, კარგი ოხერაა ეგა რო იცოდე. დაიცა დაურეკამ. უიმე, აი გოგიტას დასაცავი ვარ ეხლა მე. აი გავალ და მე თვითონ შევხვდები. კოლას ცემას რა უნდა შვილი. დაიცა გო. და კოლა რო არ იყო ე? მაშ ვინ იქნება? ვინ იქნება მაშ? ჯანდაბა რა ვიცი მე. ალო, გოგიტ. ო, მაროდეი, მშვიდობაა. აი, მშვიდობა როგორ იქნება ბიჭო? ამ დროს რო გირეკავ ვიღაცა არის ჩვენთან სახლში შემოპარული და დამუდარაობს. კოლა იქნება მაროდეი. ხო გითხარი. და რო არ იყოს კოლა? კარგი, ო, კარგი, ვეტყვიეთო სადაც წამოვალ. აი მე კარგი ბიჭო, ეხლა ეგ არ გააღვიძო, ორსული გოგო ცოდო არის. კარგი, ო, კარგი, მორბივარ. კარგი, აბა. ე რომ ემალება კიდეც ამას უყურე, ა? არა, კოლა არ არის, უფრო პატარა. შენ კი ნუ აი ეხლა კეთილი. გაჩერდი, გაჩერდი. შენ გაიხსნო, მაგის რას ანიშნავს ოპერი? მე მიმიშვით, მე მიმიშვით, აი ვიცი რა ე გოგო, შენა ხარ, ა? აკი კურდია სახლშიო. ვინ გითხრა? აი ამან მითხრა მე. რა გინდა ე თუნა აქ, ჰა? შენ დაძინებული დაგტოვე, რა გინდა? მერე რაც დამტოვე? დედა შენც აკითხე. ვაიმე! აიმე მე ახლა გამიშვინებ იცი რა გამიშვინებ. რა გაწყიდი და შვილო მითხარი ახლა ყველაფერი მითხარი. მიდი. რა და? გოგო, ნუ გამაგიჟე შენა რა. ვერ მითხარი აქ რომ მოდიოდი, მეც წამოვიდოდი კაცო. გეძინა მეთქი გოგიტ და შენი საქმე არ არის, მე სად წავალ და სად მოვალ? აი მე დაიცა კაცო, დაიცა შვილო. ამ შუაღამისას ან აქ აბრაზებისა იყო და ან აქ მოსვლა კაცო, რა ვიცი აბა. გამაიყვანა წყობიდან ეთყობა იმ უნამუსო ქალმა იმანა. ეთერ აბა, ძალიან აქვთ ხო დედაჩემსა ნუ აყენებ შეურაცხყოფასა, ო? ხედავ შენა, ესაც როგორ წავითავხეთ და გამიშვი გოგი, მე ვიცი რასაც კარგი რა, ჯექი რა. უფ დაჯერა რა. ხალხო დაეცა რა. დასხედით ერთი დასხედით და წესი რა დავილაპარაკოთ. რა ჯადაბა ხდება? რა დროს დაჯდომაა მაროდეით ამ შუაღამისას აჰა? დაეგდე რა, რო გეუბნებიან. კარგიო, ჩემო ქედანო აჰა. მანდა რა, სკამზე. მოგელია. არა გედია ბიჭო. ანუ ახლა რა გამოდის, ესე იგი ბინის ქირას რა ხანი ხდის და აქ არ წევს ლეჟანკაზე, ესე იგი საკმარისზე მეტი ფული რომ იტოვებია მაგისთვის. ისე პრინციპში კაი კი ერთი მხრივ რო არ არის, თორე მაგას რაც შეხედავთ ახლა თვალებში ამ შუაღამეზე და დილამდე კი მე ვიფიქრებ რაღაცას ჩემი გამჭრია ხი გონებით და თვით. დედა გავთავდი კაცია რა მეძინება. მაგრამ მშია ბიჭო რანაირად მშია გაღუნულ უსმან შევჯამი ისე ვარ. აქანდა ხო არ არის? არა არ არის. რა ხახან ახლა მას ეს პური კილკამ მტერმა ჭამა იგი რამდენი თვის არის ვინ იცის. შესაცოდავ შენ მარტო პური გაქვს. ვაიმე, მე როცა მედი ახლა ამოღიდა ყველაფერი ამ ჩემ ალამ. რა ბიჭო, ალბათ სამე მუმურმარილია ჩემ. აა, კარგი, კაცო, კარგი, ეგ გავიგე რომ წამოხველი, მაგრამ რად წამოხველი ეთუნა, ჰა? აი რად წამოხვედი მითხარი რა? აი ეგრე ძილში გაგახსენდა რომ ციოზე ხარ გაბრაზებული. აი ვერ გავიგე. თუ დამაცდი ვყვები. მიდი ჰა, აბა. მოყევი, შვილო, მოყევი. გოგიტ. აი ეხლა ეთო მოყვება და მერე გადაწყდება ციალა საქმე, აი როგორ იქნება. გაიგე? ხო, მიდი აბა შვილო, მიდი. მოკლეთა, მე ჩემ ნებაზე ნაბიჯიც ვერ გადამიდგია. ეთო სად იყავი? ეთო სად მიდიხარ? ეთო რა ჭამე? ეთო რა დალიე? დავიღალე რა. გოგო, ზრუნავ შენზე და მაგიტო. ხო და მე ვიზრუნებ ეხლა იმაზე და რომციომ ვეღარ იზრუნოს ეთოზე. მე დედა, დააცოდე ადამიანს ლაპარაკი, ხო? ღამე რო გაგეღვიძება და ტუალეტში გინდა გასვლა და იქაც რო მოგყვება, რას ნიშნავს ეგა? რა? ეს ზაღლია ეგა? რა უნდა იმ დროს რო ღვიძამს, ა? რა ვიცი აბა? რავი, ეთერა ბაბო, ეგ მეც დამყვება და ბაკურასაცა, ო. რათა? რათა და მე რო არ ჩამეძინოს და არ ჩავარდე იქა და ბაკურა კიდე დასალევად რო არ გეეპაროს, იგე მაგიტო. ეთოს რაღაც დაყვება? არ ვიცი. ეგ უნდა ვკითხო, რაღაცა მიზეზი ექნება მაგასა, ო. ანუ რაღაცა ეჭვი შეაქვს ეთოს პატიოსნებაში. არა? კარგი რა, ეთერა ბაბო რა, კარგი რა. აი მე რა სისულელეებს ვისმენ ხო ამ შუაღამისას. მოდი ხალხო დავწვეთ დავიძინოთ და დილაზე ვილაპარაკოთ. გოგიტე დარჩები იგენე ცოლი შენ აქ. არა, გოგიტა ვერ დარჩება. მერე მოყვებიან კაცო ციალა და ბაკურა მე ნერვები არა მაქვს უკვე რა. მე ხომ აქ რას ამბობ რა? ხო. არც მიხოი. აბა რა გიყოთ? მოკლედ, წადი ეხლა შენ სახლში და დააწყნარე დედა შენი. ნუ წაჭამა რა, ტვინი რა, მართლა და მართლა. კარგი, ხო, კარგი, მივდივარ. ტაფად ადე. აჰა. What I gotta do to make you love me? What I gotta do make you happy? What I gotta do to make you hate me? The seems to be the hardest work. ბიჭო, შენ მაგიჟებ თუ რას აკეთებ, ძილში გინდა რომ ჩავიშალო ჭკვიდან? გაწყვიტე რა ხმა? რა გინდა კაცო, ვერ ახედავ ხმას ვახურებ, ვა. გაგახურებ მე შენ ეხლა თუ დაგადია ეს ბაშმაკი თავში რა. რანაირი მუსიკალური პროდიუსერი ხარ ესე იგი რა, სიმღერა გეზიზგება მაგიდე დავატირე. სად არის ეგ სიმღერა, კაცო? ჯერ ერთი უცხოურებს არა ვართ მეთქი, ხო გითხარი, მეორეც კი არა მღერი ხარ, ბღუი ხარ. შენა ბიჭო, შეურაცხყოფას ნუ აყენებ ჩემს მოლაღურსა. ძალიან კარგადაც მღერის, მე მომწონს. მიდი კოლა. Sorry seems to be the hardest word. გენაცვალე. დილის 8 საათზე არც მოლაღური მინდა, არც ჩაშვი და არც იადონი, გაიგე შენა? ბიჭო, სიმღერა მე ვიცი დილიდანა, მე მომწონს, რა გინდა შენაგან? ო. What you gotta do? რაღაცა ძალიან ჩაიტკვით, ხო იცი? ცუდია მერე. რავი რა. რა ვიცი კაცო, თუ ეგრე ხარ, თუ გინდა დაგტოვებთ ეხლა მე და წავალ. მოიცა კაცო, სად წახვიდე? შენ რო ხარ აქ, მაგიტოა ეგრე თორემ ისე რო გამოიწეროს ხოლმე ჩემსკენა. შეუბედურო შენა რა. აჰა, რაც არის უბედური? მღერის კაცი. თუ გინდა თუ უნდა უბედური იყო, იმ საათში გავხდი უბედურ. გინდა? მაგიტო თავი დამანებეთ რა ორივემა. ბიჭო, ჯერ ერთი შენ ვინ დაგავალა ვოკალი საერთოდ ანსამბლში? შენ არ თქვი რომ კლავიშზე უნდა დაუკრაო. უნდა დაუკრა და უნდა ვიმღერო კიდევაც მეთქი კაცო ა. მაგაზე ხომ მიიღე ჯანმრთელი იდეა არა? დამანებეთ თავი რა ოღონდ დაგიმტკიცებთ მაგასა რომ მაგრად ვიმღერებ მე. What I gotta do to make me ეხლა მოგეხმარ. კარგი ეს რა შენ, ჰა? კარგი გაწყვიტე ხმა კაცო. რა მე რა. ეს პარვენი არ არის კაცო? შეხედე ბიჭო, პარვენი არის ეს? ახლა დავიჯერე მე რომ დედამიწა მართლა ბრუნავს. კი. დედამიწა რომ ბრუნავს, იმიტომ მოვიდა ეს იმ ბრუნვით რა, თუ არა, ეს თავის ფეხით მოვიდოდა აქ ეს მამაძაღლი ეს. შეხედე ბიჭო, როგორ ხრინავს ეს, ა? ეს თუ მე გოგიტას არ დავაჭერინო, აგერ გახავ შენ პარმენი. რაც და ბიჭო, მოგელი არ ქნა მაგი ბიჭო, არ დაიღუპო საკუთარი თავი და არც მე არ დამღუპო ბიჭო. რა თავი უნდა დამიღუპო ბიჭო, ჰა? ჩემი ბოლო დღეების ოცნება არის შენი დაჭერა. კი, რატო ბიჭო, რატო შეუჯახაშენებულო, რატო გამაგებიე ბიჭო? რატო არ იყავი შენ ამნაირი ბოროტი და ცხოვრებამ რა გიქნა ბიჭო, რა ვერ გაგაბოროთ ასე ბიჭო. შენზე ზრუნველ ძმაკაცს ბიჭო, ციხის ზღვის წირავ? შეხედე ბიჭო რა აფერისტი მსახიობია ეს. შენ ხარ აფერისტი მსახიობი, ხაბა? ისე ლაპარაკობს კაცო და ისე პრაწავს ამ თვალებს რომ გამოუცდელ მეგრელსაც კი მოატყუილებს. მაგრამ დედაკაი მე გამოცდილი მეგრელი ვარ ძამა, გამოცდილი, აბა? ბიჭო გეუბნებით ამიჯერე ძმაო, შენ კაცობას ვინც ვარ სიურპრიზის გაკეთება მინდოდა ბიჭო. რა სიურპრიზი ბიჭო? მინდო შევედინე, ეს აგზელი სიურპრიზს გიკეთებდი. რა და გეტყვი აგერ? ავდექი და ის ფული ვტკეცე ბიზნესში ჩავდები ბიჭო. რა ბიზნესში ბიჭო? რა ბიზნესში და ის რა ქვია ყაზახეთში შენ მაქვს სპილოს ზვალი კახეთიდან. რა შეხედე შენ? სად ნახე ბიჭო კახეთში სპილო? გათახჩინებულო შენ? შეხედე ბიჭო, ბიჭო რას მელაპარაკები პირველი პარტია ამოვყიდე უკვე მეორე პარტია იტვირთება მიდის. პარმენ, შენ ახლა თუ გადაგატყი ეს კამი ბეჭედზე, მერე განახებ, მე შენ სპილოს. აბა შეხედე შენ! მასადე ბიჭო გიყობი ბიჭო და არ მისმენ რა უნდა კახეთში სპილოს. მაგი არ გითხარი მე? ბიჭო მაგი არ ვიცი რა მითხარი და გიყობი აგერ მე შენ. მომიყევი. სანამ ყაზახები გეიგებენ რომ ხაშლამის ნახარში სტაქონლის ძვალია მაგი, მანამდე ჩვენ ასე ვიქნებით ფულს ვიშოვით ბიჭო. დამიჯერე მე შენ გეუბნები. პირველი პარტია გამყიდე მეორე იტვირთება ახლა. ბიჭო დაუშვათ დაგიჯერე. დაუშვათ დაგიჯერე, მაგრამ რაც უნდა ყაზახებს სპილო და მისი ძვალი. ბიჭო მაგ თავი რატო გადგია მაგ თავზე? წყალი რო არ ჩაგევიდე შეგნი? დაფიქრდი პატარა, რა თუნდა და ნარდის დაბაში უყვართ მაგეს ბიჭო და კამათლებს აკეთებენ ბიჭო კამათლებს სპილოსვლიდან. არა, მაგი კი არის მართალი ხო? მე იცხოვდა ჯარში ძმაკაცი. ყაზახი ბიჭი იყო, ყაზახი. ხო და იმაში კაფჩორგაში სულ ნარდს ვთამაშობდით იმაზე შპროტებზე, აბა? გეცოდნია მაგერ ბიჭო რაღაც მალაპარაკებ. გეუბნები მე შენ პირველი პარტიას ფული ჩემერიცხე მაგერ წუთი წუთზე დღეს ვერ. შენ მაინც ამჯერ ამეპარვენ. დედა ბიჭო რა გავაკეთო, გეუბნები ძმაო ჩამერიცხება, აგერ ფული თქო დღეს თუ არა ხვალ არ დააგვიანდება მაქსიმუმ, ზეგ აგერ იქნება ფული. ჩემი და შენი ძილი. ხვალ და ზეგ კი არა. დღეს დაჯდეს ფული თუ არა, ჯობია შენი ხელი დაიგდო ბორკილები მაგ ხელებზე და წადი პოლიციაში. დედა ბიჭო რა გინდა შენ ამხელა ყაზახეთი და ფულის ჩარიცხვას ეხუმრები ბიჭო შენ? ოხ პარმენ, რა ხარ შენ რო იცოდე ეს უნდა დაგათა თავში. გაცენი ეხლა ჩაღარის ასისქებს. გამოუშვი ცოჩკი და ტირო და ჩავყრი. ხო. ნახე რა, რა საყვარლადაც ძინავს. შენ გინდა ცვალოს ბებო შენა? მალღობაში რო იცოდე გო, რო შემოგვიძვრებოდა ბებოს და დედას, ეხლა დიდი გოგო არის თვითონ. უნდა ეყოლო იბალაღი. მარგო, ერთი ნახე, როგორი არისტოკრატული ცხვირი აქვს, ბებოს გოგოა ესა, ბებოსი. ცხვირი ჩემი აქვს, ეხლა არ მეკალატო. მერე შენ ვისი ხარ, ვისი? დედასი და მამასი და ცხვირი კიდე გოგიასი მაქვს. არ დამიწყო კამათი ეხლა რა. აი, შენ რო არ შემეკამათო, ეგრე ხო არ შეგიძლიან რა. ხო და რა დროს კამათია დედა, დავდგმეთ კაცო. მერე ბალღი რო ეყოლება, განა კიდე მაიცლის რო ეშდე შემოგვიწვეს გო ლოგიში. მე ბებო რო უნდა გამხადოც გო, ბებო რო უნდა. მე კიდე ვადიდე და აი მე ამას ვენაცვალე, მე ამას რა. უნდა ვაკოცო. დაიცა გო, გეეხვიძება და ცოდოა. მერე რო გეეხვიძება რა იტირებს. გამოუძინებელია გო, გამოუძინებელი. დაიცადე ერთი, უნდა ვაკოცო ამ ბებოს სიხარულს. კარგი. აუ რა, ეს დილიდან ტკბილი მოგონებები რა და კოცნები. დამაძინეთ ეს დედანატირები რა. აჰა, გაიღვიძა და გახდა თითილო კანთი, ეს მამაძაღლი ესა. ეხლა დამაძინებთ თუ გადავიდე ისევ ციალასთან? მე რა დროს ძილია, შვილო, წამოდი ჩაი დავლიო, წამოიდო. ძილის მეტი არაფერი არ მინდა. ვაიმე მოუკლავთ უძილობითა, ვაიმე ციალას არ ეღირსოს არც ძილი და არც მოსვენება. რა დღეშია ბალღი, რა დღეში. ერთი რა დეით? ეხლა გელოდებით ბიჭები. იმე თქვენა ხალხი ხართ, რომ ერთი ტუალეტი ვერ გაგიკეთებიათ შვილო, ჰა? აყებთ. გავაკეთებ, ო ხვალა. მანამ ზეგა. არა, რავი, გამოვიდეს ამიდები და გავაკეთებთ რა. მეტი რაღა უნდა გამოვიდეს, აი გაზაფხული გავიდა უკვე. ო, გაზაფხული მთენთამს რაღაცნაირია, ხო იცი და აი აგრილდეს ცოტა და გავაკეთებ. ო, აი შემოდგომისკენ რა. ერთი რა დეით? სამსურული შაგისრულებ, მალე გამოდი. რომელი ოქროს თევზი შენ ამყეხარო, სამი სურვილი შემისრულო, ა? იმე, არ ვიცი, საკუთარ ტუალეტშიც არ გაცდიან. გაყოლილა ესენი ხალხი რა. იგი. ბიჭო, აგი პირველი შენ იყავიო კაცო. ო და ვერ ვიქნები ეხლა, მიდი შენ ირეპეტიცია, აბა მიდი. თუ მაგარი ხარ ეხლა იმღერებ, არაგარა დუ. ამიდასაც წინი რო გავხდები რა. ვაი, შებეჭაო შენა. წავედი ეხლა, მარო საყიყვიყვები უნდა შევაწვევინო და მოიცა ვის არ ქვია, დახმარება ხო არ გინდა? იმე, არა შვილო, აბა რა დახმარება მინდა ხო? მე მიიხო სახლშია? მიიხო, დილა უთენია გავიდა სახლიდანა. შესავით უსაქმური კი არ არის. ერთი რა ის არა ქვია, იმას ვიზამ რა ქვია. წამოხვევი რა. წამოდი შებეჭაო შენ. გიგარი ხო გინდა რა. აღარ გინდა აქ, ჰა? პრიორიტეტი კიყლიყოა. წამო, წამო შვილო, წამო. მაგრები ხართ რა, მაგრები. რა ხელი გაქვთ ბიჭო? გეუბნები ბიჭო, არის სასაული აზრია. მომისმინე, სანამ მაგენი მიხვდებიან, მაგ ძვალი სპილოზულის რო არ არის და ხაშლავის გვამიდან ამოღებული ასე ვიშოვით ჩვენ ბიჭო ფულს. რასაა ბიჭო შენ რომ ლაპარაკობ? ესე იგი რამდენი ხაშლაბა უნდა ჭამოს კაცმა, ა? რომ ამხელა ყაზახეთის სამყოფი ძვლები მოაგროვოს. ვის ეტყვიებ შენ პარმენ, ვის? ბიჭო, მომისმინე შე უშნოა გე. ვინაა ბიჭო უშნო? მე ვარ ბიჭო უშნო? აბა შეხედე რას მეუბნება მოგე. რას ლაპარაკობ ხასიათი ვიგულისხმე ბიჭო, თუ არა ისე იადავარდი ხარ ორივე ერთად. ხო? შენ გენაცვალე, მომხედე აგერ, მე ხაშლამე ბიჭებს შევეკარი რა. ხო იცი ქელეხებში რო ხაშლამებს ხაშავ. ვის შეეკარი? მე ხაშლამე ბიჭებს და ისინი მამარაგებენ ძვლით. აძმაო ძვალი არის ასე კისტრამდე. შენ გენაცვალე, პირველი პარტია გაშვებილი მაქვს უკვე რო იცოდე, ველოდები აგერ იმას რა ქვია წუთი წუთზე როდის და გაგიჯდა პირველი მილიონი. კი. შეხედე ბიჭო, ბანკი იყო, შემახსენა ხო ვალი რომ მაქვს შენი შეხსენება და მაცადე შეხედე რა უკ რამვალებს მდღვერს ავადენს უღველას. მიხოს გენაცვალე, მიხოს. ჯიგარო, როგორ საქმე? როგორ თუ ხები დაუწყია? აბა, კი. რო? ახალი ბიზნეს გედამა ჩამაიტანე თუ რამე აფარისტობა არის, ხო? რა ის აფერისტობა, მიხო ბატონო, შენ გენაცვალე, ესე იგი შვეიცარიული საათივით აწყობილი გეგმა მაქვს ჩამოტანილი, რო თუ ჭკვიანად იქნები ფულს გავშოვიებ ორ კაპიკს კიდე. რას მაშ ფული არა ისა, სად არიან ესენი? რეპეტიციაზე აკვიანებენ, ჰა? მაგათმა სულ ეგრე უნდა დააკვიანონ, ჰა? რა ის რეპეტიციაო ბიჭო? არა, აი აქ შენი საქმეა. დედა ბიჭო რა მიყვარს სამნაირი ხალხი ხელოვნება რო ურჩევნიათ ფულს. შეწყობაზე ხარ მოგელია ხო გირჩევნია ხელოვნება ფულს? ჩემთვის ფული ხელოვნება ფული. შენ გენაცვალე მე მიტო ხარ ბიჭო ჩემი ძმაკაცი. რა პაროლი აქვს შაყვანილი ამ მაროსა ამ ჩემისა გეგონება იქავრეკავ რა. დაურეკო ერთი კოლასა საერთოდ გამოუშვა ნანულამა. ხო. ჰა? ეგრე უნდა იგვიანონ ეხლა რა მათვა და ანსამბლი უნდა და არა ჯო გამოუშვა კი არა მე მგონი სულ წაართვა ტელეფონი გაიგე გათიშული აქვს მაგ ჩემისაც. არ ჩანან ხო? აი ჩანან რა ეხლა და დურბიტით ხო არ გავხედავ აქ არავინ არ არის. მე მგონი მაგათაც გადამაგდეს მე მგონი. ამას ყურე დედაო. რა იყო ბიჭო რა ლეკვები ძაღლები აჭამო ცოტა ფეხმძიმე გოგოსას დაუტოვე კაცო რა თეთში არ იკმინო რაც. ნუ ფეხმძიმე რო არის მაგიტო ჭამას თორე კი არ ამშია. ნუ არ გასუქდეს კაცო. ხო, სულ ეგრე ზრუნავს ჩემზე კოლაძია. ერთხელ მამაჩემმა თელავში გააყოლა ჩემი თავი, ნაყინი აჭამეო. და ბალხს ყელი გაუცივდებაო, სულ თვითონ შეჭამა. რა ძაღლაღანა ხარ, რა ძაღლაღანა ხარ რა. აი. რა კიდე კაცო რა შამჭამე დღეს სარეპეტიციო გვაქვს და თანა ხო იცი კვერცხი ყელსა წმინდავს და მაგიტომ ავჭამ ხო. აბუ ეტო ეგ უმი კვერცხია კარგი, შემწვარი კი არა. და კვერცხების ყლაპვა რად გინდა, რომელი ოპერის მომღერალი შენა ხარ? ოპერისა თუ არა, ანსამბლისა ხო ვარ. დაიცა რა ანსამბლია რა ხუმრობთ თქვენა მართლა აკეთებთ? კაი. ანსამბლო აკეთებთ რა. პროდიუსერი მე ვარ და. აი ეს კლავიშზე უკრავს, მაგრამ მე ეხლა ვოკალისტობაც მაინდომა და რა ვიცი, რა ვიცი. ვაიმე, აი ეხლა ვიხოხებ სიცილით. რა დროს თქვენი ანსამბლია ხალხო დაბერდით? რას ამბობ კაცო? სამაგერო სოლისტი ყვა ახლა კაცო. ვინა? მამა შენი. ვაიმე, აბა თქვენ იცით ეხლა კონცერტი არ გამომაპაროთ. ორი ბილეთი მინდა. მე და გოგიტა წამოვალთ. რასო? გოგიტა ბარაბანზე გვიზის იკა და რა რა წაიყვან. ვაიმე, კი არ უთქვია რო აკეთებთ მართლა. ჯერ არც მოსულა რეპეტიციაზე. გადაგვაყოლა რა მაგ ჩემისთან რო ბოდიში შენთან კრიმინალ გადაგვაყოლა კაცო. მე გოგიტას დააბრალეთ ეხლა რა, თქვენ ამოცლილები ხართ. რა დროს თქვენი ანსამბლია ხალხო დაგცინებენ? ეგ მაგაზე ეხლა გაგცემდი პასუხ, მაგრამ არ გმინდა გაწყეინო მამა შენ უთხარი და ის გაგცემს პასუხ. ადე შენ კიდე ვიო რა მოტოლა შაჭამე რა არის კაცო? წამო რა, მოდი წამო. ხო არ შაარგებთ არაფერს და წავიდეთ მაშინ რეპეტიციაზე, ხო? წადი. აგერ პრესას გადავხედავ მე. აი გეუბნები და სად აყრიან აქამდე? აბა, სად აყრიან? აი ეხლა უკვე მორჩენილი უნდა ვიყო რეპეტიციასა და ჯერაც კიდე არ დამიწყდა. ნამდვილად. ბიჭო, რა რეპეტიციაო თქვენ რასა მე თქვი ღადაობენ რაღაცას ხო ბიჭო? რა ღადაობე, რა ღადაობე? ანსამბლი გავაკეთეთ ჩვენ აქ, აბა? ცოცხალ მუსიკას ვიწყებთ კაფეში, ცოცხალს. დედა ბიჭო, მე რა ჩამორჩენილი ვარ, ბიჭო, მოვლენებს ხედავ შენ? მე მეგონა გახელის მაგაცები მყავდა აქ და პინკ ფლოიდები არ მყოლია. მე მინდა მიკ ჯაგარ, აი. რა ხდება, რას მიყურებთ? რა ხდება შენ ჩემი დაჭენა? ხო! სადახარ ამდენი ხანი? როგორ ოდინებ აქა? სადახარ? რა ვიცი, შენთან შავიარე ჯერ ტუალეტში მერე სამზარეულოში და. უყურე ერთი კაცო, აქაც დაუღუპი ვარ და იქაცა. რომ ის კარგი დამიცურდა სტენდი ჯო ყვირილითა. ბიჭო, მართლა შენ ვინ ხარ, ბიჭო? ან სვინგისი არ გაქვს, ან ნამუსი, ამხელა გალს, ბიჭო? მიხო კი არა, მე ვნერვიულობდი აგერ. დეიღუპა ანსამბლი უშენოდ. მეც. რას ამბობ კაცო, მე კაიფებია. რას ვლაპარაკობ, ბიჭო? აბსოლუტურად სერიოზულად გეუბნები. აი ახლა პირდაპირ რა თქვი თქვენა რა. აი ეგრე რო იყურება ჭოტივით არ არის ღირსი რომ კრა ეგრე ხელუკ ღმა რომ ვერ გეწყინება მე მეწყინება. არავის არ გვეწყინება მიხოს ვენაცვალი, არავის. მე პირიქით გამიხარდება. მეც. რო ღირსი ხარ შენა ღირსი გაიგე? დაკრა რა კიდევ ვერ გავიგე რა. რა მინდა ბიჭო აი მან დაკრა რა უნდა ამოდი და სიმღერები გვაქვს გათაკეთებული. რა მე რა ხო. ეგე რა ხდება კაცო აქ, ჰა? ეგე მოიდა ჩემი გამამძიებელი სიძე. რათ იგვიანებთ თქვენ აღმაჭნო რეპეტიციაზე, ჰა? დაიცა მიხოძიაო, რეპეტიციაზე არა ვარ მოსული. სხვა საქმეზე ვარ, ხო? მარაზე ხარ, ნუ. პარმენა არა ვიძე უნდა წავიყვანო დაკითხვაზე, ხო? თუ საჭირო გახდა კიდე, ორდერიც ამაქვს დაჭერაზე. კი მაგრამ რა დავაშავე ბიჭო, ამნაირი არაფერი გამიბუჯებია. რა მოხდა ბიჭო? რა ვიცი აბა, ძველ საქმეებზე ხარ დაბარებული. აი შეკადე ბიჭო, თქვენ ვინ ყოფილხართ ბიჭო, რა ბოღმასასტავი ყოფილათ ეგენი, ვინ არის ბოლო-ბოლო მოგელიან მაბადიან ბიჭო ძველი ვალები და რა იყო სამი ძრობით იქინა ღრუდოში ქვეით. უნდა წამოხვიდე მოკლედ რა, ბრძანება და რა გავაკეთო აბა? დაიცა. რო არ გამოუშვათ რაც აიშვები მაშინ. თანამონაწილეობისთვის შენც მოგიწევს იქა ყურყუთი და მე გენატრა ეტყობა რა, იქა მიხოძიაო. შენ მიაჯიბა მაშინ ესე შვილო. წაიყვა რავი რაც გინდა ისახე. პარმენ, ატიე ხელები და გაყე გოგიტასა. შენ ბიჭო კიდე გაიგე, მალე დატოვე იქა და წამოდი რეპეტიცია, ხო იცი შენ. ხო, მოვალ, წამოვალ. შენ აქციე მე შენ. მე წავალ და მალე დავბრუნდები იცოდეთ სიმართლე. ყველგან იზეიმებს. საიდა როლსმეისტერი ეგ არ გამყდარი. გეუბნები რა, დღესაც მეშალება რეპეტიცია. რა უნდა გავაკეთოთ ეხლა, რა მე მაინც დავიწყოთ, რო? What I wanna do to make you love me? What I gotta do make you hand? დააყე ბიჭო, რა სამღერი ხარ, კაცო? მიხო, ვარაგანა ვინ იყო, ვარაგანა? იედე იც ვერ დააყე და ეგ იყო. აქ გავალ მე პატარა მოგელაეთან სათამაშოდ. შენ ვაიმე, წვიმაში გაუშვით ბალღი გამიცივდება. ბაკურ შვილო! აიმე! ცუდად არის საქმე. რა იყო, აღარ შემოხვალ აქ საცისკების საკიდლა? არა მოგელაძია კაცო, პარმენას გირაობით გამოშვებაზე 20,000 მაითხოვეს, ო. მართლა გიყვარვარ ეთო? ჰა. რაც აწყობს როგორ კარგად ესმის. რატომ გამითეთრე კარგო? გაჩნე ხმა! ან ჩართერე პიანინო არ თუ იომაკა არის თუ რაღაცა არის. ოე! მიდი შედი, აქ არ გამოვარდეს უცებ. ვინ უნდა გამოვარდეს? დათვი ყავ იქა დაბმული. ნამდვილი?